სულ რამდენიმე დღის წინ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განხილვა. დოკუმენტის შესახებ ინფორმაცია შესაძლოა რექტორსა და პროფესორებს თავად ამ გეგმაზე მომუშავე ჯგუფის სითი ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლებმა დედაქალაქის მერთან ერთად გააცნეს. განხილვები გრძელდება და არც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იყო მხოლოდ ერთი შეხვედრა. ჩვენ კი საქმიანი დილის სტუდიაში გავაგრძელებთ უკვე დედაქალაქის მერთან სწორედ ამ გეგმაზე საუბარს. უბრალოდ ლიკა ქარდაო უმასპინძლებს დავით ნარმანიას, ლიკა დილა მშვიდობის მივესალმები ბატონ დავითს და გითმობთ ეთერს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები მაყურებელს, საქმიანი დილის მთელს გუნდს. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი და აი ამ მნიშვნელოვან ეტაპზე, როდესაც გენერალური გეგმის საჯარო განხილვები მიმდინარეობს, სხვადასხვა ასე ვთქვათ ჯგუფებთან, საზოგადოებრივ ჯგუფებთან, სწორედ დღეს ხარ ჩვენი სტუმარი და ისაუბრებთ ძირითად სტრატეგიულ მიმართულებებზე ამ გეგმისა და მათი რეალიზების პერსპექტივებზე. რა არის ყველაზე ისეთი ფუნდამენტური სიახლეები, რასაც უნდა ველოდოთ აი ამ გეგმისგან და რამდენად ახლავს აი ამ გეგმას ეკონომიკური დასაბუთება, რამდენად რეალიზებადია ეს გეგმა 2030 წლამდე. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, რომლებიც ძალიან დიდი მოლოდინით აკვირდებიან გენერალურ გეგმას, მის განხილვებს, ვინაიდან ეს დოკუმენტი თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეზე აისახება პოზიტიურად. ჩვენი ერთ-ერთი საარჩევნო დაპირება იყო და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ქალაქს სწორი განვითარების გეგმა ექნებოდა, ანუ ექნებოდა ახალი გენერალური გეგმა ჩვენ სპეციალისტებთან ერთად, რომელიც ქართულ-გერმანულ ასე ვთქვათ ჯგუფად იწოდება. წელიწად ნახევარზე მეტი ვიმუშავეთ იმისათვის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი მოგვემზადებინა. დღეს საკმაოდ მოცულობითი, მრავალმიმართულებიანი დოკუმენტი გვიდევს მაგიდაზე განსახილულად, რომელსაც ქალაქის განაშენიანების გენერალური გეგმა ქვია, უფრო პროფესიულ დონეზე მიწათსარგებლობის განახლებული გენერალური გეგმა, რაც ძალიან სერიოზული დოკუმენტია. რა იქნება სიახლეები? რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს გამოვყოფ, ძალიან ბევრი სიახლეები, მაგრამ ერთი ის, რომ ძალიან დეტალურად და სერმესიულად დამუშავდა ყველა მასალა, რაც კი არსებობდა და ძალიან სერიოზული ანალიტიკური სამუშაო ჩატარდა, რამაც საშუალება მოგცა, რომ 50-მდე სხვადასხვა რუკა მოგვემზადებინა ქალაქისა, სადაც დატანილია იგივე თქვათ კომუნიკაციები, განვითარების არეალები, საწარმოო ტერიტორიები, სოციალური ინფრასტრუქტურა, როგორც არის სკოლები, ბაღები, საავადმყოფოები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ყველაფერმა ბოდიშით რომ გაწყვეტინებ, სწორედ ამ მიმართულებებს მინდა რომ ჩაუღრმავდე. ეს გეგმა, ასე ვთქვათ, წინ წამოწევს ქალაქის კომპაქტურად ქცევის თემას. ანუ როგორ უნდა გახდეს თბილისი კომპაქტური ქალაქი? თბილისი როგორც კომპაქტური ქალაქი გენერალური გეგმის ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სიახლეა. კომპაქტურობა გულისხმობს იმას, რომ ცალკეულ არეალებში იყოს ყველა ძირითადი სოციალური ინფრასტრუქტურა თავმოყრილი, რათა ეგრეთ წოდებული გადარბენები ქალაქის ერთი უბნიდან მეორეში არ იყოს დიდი. ვინაიდან გადარბენები წარმოშობს ერთის მხრივ ჩვენი თანამოქალაქეებისთვის ზედმეტ ხარჯებს, მეორეს მხრივ წარმოშობს საცობს ქუჩებზე, ამიტომ უბნების მიხედვით, სადაც არ არის თქვათ სკოლა, სადაც არ არის საბავშვო ბაღი, სადაც არ არის ჯანდაცვის დაწესებულება და ასე შემდეგ, შემოთავაზებულია, რომ ამ ადგილას უნდა გაკეთდეს თქვათ ჯანდაცვის დაწესებულება, ამ ადგილას უნდა აშენდეს ახალი საბავშვო ბაღი. ამ ადგილას უნდა გაკეთდეს პარკი, რათა მოქალაქეებმა შეძლონას თქვათ დასვენება და ასე შემდეგ. რეკრეაციული ზონების უფრო მეტად განვითარება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური დღეს ჩვენს თანამოქალაქეებს აწუხებთ ის, რომ ქალაქში არ არის მრავლად პარკები, მწვანე ზონები და ასე შემდეგ. ამიტომ გენერალური გეგმა რამდენიმე ახალ არეალსაც გვთავაზობს, სადაც საპარკო ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს. ეს არის მაგალითად თქვათ მუხიანი თემქის მიმდებარე ტერიტორიაზე შუაში გაწოდებული თემქის ხევის განვითარება, სადაც ძალიან კარგი პარკის გაკეთების ადგილია და ეს ტერიტორია ჩვენია მუნიციპალური ტერიტორია და არაფერი ხელს არ უშლის, რომ ეს განვითარდეს, როგორც კი საამისო რესურსები იქნება. არის ვარკეთილის ტერიტორიაზე ასევე განვითარებასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ჩვენ უკვე მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ტევ პირველის ეთერითაც იყო რამდენიმე დღესზე, რომ დიღმის ტყე პარკი უბრუნდება ჩვენს ქალაქს. ესეც გენერალურ გეგმის ერთ-ერთი რეკომენდაცია და შემოთავაზება იყო. დროში თუ არის ბატონ დავით გაწერილი, ანუ როდის გარკვეული ასე ვთქვათ ფაიფლაინი, ანუ როდის რა ტიპის რეკრეაციულ ზონას უნდა ველოდოთ და რამდენად სახელმწიფო რესურსი რამდენად ეყოფა აი ამ სივრცეების განვითარებას. გენერალური გეგმა ძირითადად 2030 წლამდე
განვითარების დოკუმენტია, ამიტომაც ეს ასე თქვათ 12-13 წელი იქნება ის პერიოდი, როცა ბიუჯეტში არსებული რესურსების და დამატებით გარედან მოზიდული რესურსების მეშვეობით, ასევე საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან, ანუ მათი მზაობა უკვე არის, რომ ამ პროექტებში გარკვეული ინვესტიციები. იქ სადაც კაპიტალურ ინფრასტრუქტურაზეა საუბარი, იქ დონორი ორგანიზაციების მზაობა არის და წინასწარი მოლაპარაკებებიც არის ამ საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომაც 12-13 წელი რა პერიოდში ამ გენერალურმა გეგმამ, როგორც სხალო დოკუმენტმა უნდა იმუშაოს, სავსებით საკმარისია იმისათვის, რომ მეტაკლებად ნორმალური რესურსებით მოხდეს ქალაქის სხვადასხვა მიმართულებების განვითარება. ძირითადი ასევე კერძო სექტორზე იქნება, იმიტომ რომ მშენებლობის ნაწილი, სადაც ეს გეგმა გვთავაზობს წესრიგს, ეს იქნება ჩარჩო დოკუმენტი წესრიგისთვის, რომელსაც თან ახლავს მარეგულირებელი ნორმებიც, ანუ ეს არ არის მხოლოდ რუკები და ასე თქვა ძირითადი ხედვების დოკუმენტი, იურიდიული ნაწილიც თან ახლავს გენერალურ გეგმას, რაც გულისხმობს მარეგულირებელ ნორმებს, როგორი უნდა იყოს თქვა ინტენსივობა, იგივე თქვა შემოთავაზებულია. რა ცვლილებები შედის, რადგანაც იგივე საცხოვრისი უძრავი ქონების განვითარების კუთხით, როგორც ვიცით, დედაქალაქის თითქმის 80% საცხოვრებელი უძრავი ქონებით არის, ასე ვთქვათ, განაშენიანებული. დღესდღეობით სახეზეა, ურბანული ქაოსი და ამას ყველა მოქალაქე ვაღიარებთ. გვინდა რომ უკეთესობისკენ შეიცვალოს, გარკვეულ ჩარჩოებში მოექცეს, სწორად ფუნქციონალურად, სწორად განვითარდეს, თქვა ინდუსტრიული საცხოვრებელი, სამეწარმო ზონები. აუცილებლად შეიცვალოს დღეს არსებული მდგომარეობა, ზონირებები, ეს თქვა ცოტათი განსხვავებულად არის შემოთავაზებული ახალ გენერალურ გეგმაში, ისევე როგორც შემოთავაზებულია ინტენსივობის კოეფიციენტის შეზღუდვა, ანუ სტანდარტულ კოეფიციენტზე გადახრა დასაშვები იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტული უბნის განვითარების რეგულირების გეგმა მომზადდება და ეს უბანი აიტანს ამა თუ იმ სივრცეს. თქვენ იცით, რომ წელიწადნახევრის წინ ჩვენ შევზღუდეთ ქალაქის ცენტრალურ უბნებში, როგორც არის ვაკე, ვერა, საბურთალო, დიდუბის ერთი ნაწილი, მთაწმინდა, გრწანისის ერთი ნაწილი, ისნის ერთი ნაწილი, ინტენსიური განვითარების კაური კოეფიციენტის გადამეტება, ანუ სტანდარტული კოეფიციენტით, სტანდარტული ეს თქვათ მოცულობებით არის შესაძლებელი მხოლოდ მშენებლობა, მაგრამ თუ შედარებით დიდი ტერიტორიაა თავისუფალი. ესეთი ვაკე საბურთალოზე არ გვაქვს, მაგრამ პირობითად თქვათ დიდუბეში იქნება, თემქაზე იქნება და ასე შემდეგ. თუ ტერიტორია იძლევა საშუალებას, იქ განაშენიანების რეგულირების გეგმით, ანუ ეგრეთ წოდებული გერგეთი, უფრო ინტენსიური განვითარება შესაძლებელი იქნება. მაგრამ კარგად უნდა დასაბუთდეს სატრანსპორტო საკითხები, უნდა იყოს ეგრეთ წოდებული K3 კოეფიციენტი, ანუ გამწვანების კოეფიციენტი. თუ დენდროლოგია, ანუ გამწვანების ნაწილი არ დამტკიცდა პროექტთან ერთად, მანამდე ეს თქვა გამწვანების კოეფიციენტის კუთხით ახალი გენგეგმა თუ გვთავაზობს. გარდა იმისა, რომ გენგეგმა გვთავაზობს ჩვენ მეტი რეკრეაციული ზონების განვითარებას, კონკრეტულად მშენებლობების ნაწილში და გერგეების ნაწილშიც გვთავაზობს ასევე K3 კოეფიციენტს, რომელიც პირდაპირ მიბმული იქნება მშენებლობის ნებართვის გაცემასთან და თუ დენდროლოგიური ნაწილი არ იქნება, მანამდე მშენებლობა იქნება შეუძლებელი. ანუ კონკრეტულად დეველოპერმა რომელსაც უნდა ამა თუ იმ ტერიტორიის განვითარება, მან უნდა წარმოადგინოს მშენებლობის ნაწილთან ერთად მისი, რა თქვა, გარკვეული 0.2-0.3 კოეფიციენტის, ანუ 20-30%-ის გამწვანების კომპონენტიც. ბატონ დავით, მინდა კითხოთ ინდუსტრიულ არეალებთან დაკავშირებით. როგორც სითი ინსტიტუტის ჯგუფმა შეისწავლა, დაახლოებით 800 ჰექტარამდე ინდუსტრიული, ასე ვთქვათ, ტერიტორიებია, რომლის პოტენციური განვითარება შეიძლება მოხდეს ნაწილობრივ 50% დაახლოებით გამწვანებულ რეკრეაციულ ზონებად, ხოლო დანარჩენი 50% განვითარდეს სხვადასხვა მიმართულებით, ანუ კერძო სექტორს მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ მრავალფუნქციურად განვითარდეს. რამდენად აი ამ მიმართულებაზე, რამდენად იყო ბიზნესთან კომუნიკაცია და რამდენად უკვე ინტერესთა გამოხატვა არის მათი მხრიდან დაფიქსირებული? ესეც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა, ანუ ყოფილი საწარმოო ტერიტორიების ეგრეთ წოდებული ბრაუნფილდების განვითარება გენერალური გეგმის მნიშვნელოვანი სიახლე, რომელსაც ის გვთავაზობს. აღწერილია ყველა ყოფილი საწარმოო ტერიტორია, სადაც დღეს გაჩერებულია წარმოება 20-30 წელი და ნანგრევებია, ნარჩენებია, ან სადაც რაღაცა შენარჩუნებულია ყოველ შემთხვევაში. თავარი
ამოცანა აქ იქნება ის, რომ ეს ტერიტორიები იქ, სადაც ქალაქის, ასე ვთქვათ, შედარებით ცენტრალურ ნაწილშია, ან თქვათ, დასახლებებთან ახლოს არის, განვითარდეს იქ მხოლოდ ისეთი დამხმარე რაღაცები, რაც მოსახლეობას და მის საცხოვრებელ გარემოს არ დააზიანებს. ერთის მხრივ და მეორეს მხრივ გაჩნდება ახალი მიზიდულობის წერტილი, ანუ დასაქმდებიან იმ უბნის ადამიანები. მაგრამ იქ, სადაც შედარებით მძიმე ინდუსტრიასთან დაკავშირებული საკითხი, იქ, სადაც შეიძლება წარმოიშვას, თქვათ, ადამიანის ცოცხლისთვის, ჯანმრთელობისთვის მავნე გარკვეული რაღაცები, ხო, ესეთები უფრო პერიფერიულ ნაწილში უნდა განვითარდნენ. თქვენ ბიზნესი ახსენეთ და მე აუცილებლად ვიტყვი იმას, რომ ჩვენ რამდენიმე საჯარო განხილვა გქონდა და ჯერჯერობით ბიზნესთან არ გქონია, ამიტომ ორშაბათს 7 აგვისტოს გეგმავთ ბიზნესთან გენერალურ გეგმის ცალკე განხილვა, სადაც ბიზნესმენთა ასოციაციის წევრები, დამსაქმებელთა ასოციაციის წევრები, მენაშენეები და ინფრასტრუქტურის ასოციაციის წევრები მოვლენ, მოისმენენ გენერალურ გეგმის ძირითად მიმართულებებს და გამოთქვამენ თავიანთ, ასე ვთქვათ, შენიშვნებს, წინადადებებს, მოსაზრებებს. ისევე როგორც სხვა განხილვების შემთხვევაში, დოკუმენტში და გარკვეული ცვლილებები შევიდეს მის დამტკიცებამდე. რასაკურველია, ისევე როგორც სხვა წინა განხილვების შემთხვევაში, ჩვენ ბიზნესთან შეხვედრის დროსაც ყველა საქმიან შენიშვნას და წინადადებას მივიღებთ და გავიზიარებთ აუცილებლად. ჩვენ მთელი აგვისტო 10 სექტემბრამდე ვიმუშავებთ იმისათვის, რომ გამოთქმული შენიშვნების და წინადადებების ამ ერთი თვის განმავლობაში ვიმუშავებთ, რათა საჯარო განხილვების დროს გამოთქმული ყველა მნიშვნელოვანი შენიშვნა და მოსაზრება აისახოს დოკუმენტში და შემდეგ უკვე დოკუმენტი გადავა, ასე ვთქვათ, ეტაპი. რასაკურველი დოკუმენტი გადავა წარმომადგენლობით ორგანოში, თბილისის აგრებულოში, სადაც იქნება ერთი, ესე ვთქვათ, შემაჯამებელი სახალხო განხილვა, შეიძლება ესე უწოდოთ ამას, გენერალური გეგმის შეთანხმება ხალხთან და კონსენსუსის მიღწევა, რომლის შემდეგაც საკრებულო დაიწყებს ოფიციალური პროცედურებით კომისიებში, ბიუროზე და სესიაზე აღნიშნული დოკუმენტის განხილვას და დარწმუნებული ვარ, რომ დედაქალაქის საკრებულო მოიწონებს და დაამტკიცებს ამ დოკუმენტს და ქალაქს ეკდება თავის განვითარების ეგრეთ წოდებული კონსტიტუცია. ძალიან კარგი. კონსტიტუცია ძალიან მნიშვნელოვანია, ბატონ დავით, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია, რამდენად ეს კონსტიტუცია იქნება ქმედითი. თუნდაც, როდესაც საუბრობთ იგივე პოლიცენტრული არეალების განვითარებაზე პერიფერიებში, ამ ყველაფერს სჭირდება გარკვეული სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის გადალაგება. ეს მოითხოვს საკმაოდ დიდ ინვესტიციებს. იგივე გენგეგმაში საუბარია თბილისის, ასე ვთქვათ, ცენტრიდან საარკინიგზო მაგისტრალის გადატანაზე შემოვლითი გზით. ეს, ასე ვთქვათ, რეკონსტრუქცია საკმაოდ დიდ თანხებს მოითხოვს. უბრალოდ ინტერნეტში დავინტერესდი და მოვიძიე ინფორმაცია. დაახლოებით 1 კილომეტრის გვირაბის, მიწისქვეშა გვირაბის გაყვანა სადღაც 110 მილიონ დოლარამდე ჩდება. შეიძლება, პლუს მინუს, შეიძლება ცოტა ცდომილება არის ამ ციფრებში. რამდენად შეუძლია საქართველოს ბიუჯეტს აწიოს აი ამ ხელა ესეთი ბიუჯეტი, ესეთი მსხვილი, ასე ვთქვათ, ინვესტიცია? თქვენს კითხვაზე პასუხს ორ ნაწილად დავყოფ. ერთი, რამდენად ქმედითი იქნება გენერალური გეგმა, იმისათვის, რომ გენერალური გეგმა არ შემოიდოს თაროზე და ეს იყოს ცოცხალი დოკუმენტი, ჩვენ გენერალური გეგმის ჯგუფი გვთავაზობს, რომ ცალკე ინსტიტუცია შევქმნათ ქალაქის ურბანული განვითარებისთვის. პატარა, ასე ვთქვათ, ინსტიტუტი, რომელიც იქნება დედაქალაქის მერიის ქვეშ და კონკრეტულად გენერალური გეგმის შესაბამისად უბნების განვითარებაზე იმუშავებს. ძალიან საინტერესოა, სხვა ქვეყნებსაც აქვთ მგონი მსგავსი პრაქტიკები, ხო, ევროპულ ქვეყნებში. ამიტომ ქალაქის არქიტექტურის სამსახურს გამოეყოფა ურბანული განვითარების ჯგუფი და სპეციალისტებისაგან დაკომპლექტებული ჯგუფი იმუშავებს იმაზე, რომ ქალაქის გენერალური გეგმა პრაქტიკაზე, ასე ვთქვათ, იქნეს იმპლემენტირებული და მეორე მხრივ არქიტექტურის სამსახური იქნება წმინდა მშენებლობის დეპარტამენტის გამცემი ორგანო. ანუ ეს ორი რამ ერთმანეთისაგან გამიჯნული უნდა იყოს და იქნება. რაც შეეხება რკინიგზასთან დაკავშირებულ საკითხს, გენერალური გეგმის ჯგუფის მხრიდან შემოთავაზებულია შემოვლითი რკინიგზის გადატანასთან დაკავშირებით 70 ჰექტარამდე ტერიტორიის სწორი განვითარების საკითხი. ჩვენ მათთან ერთად ვიმყოფებოდით გერმანიაში და რამდენიმე ძალიან კარგი მაგალითი ვნახეთ. იგივე თქვათ, როგორ განვითარდა შტუტგარტში რკინიგზით გამონთავისუფლებული ტერიტორია და როგორ მივიღეთ თანამედროვე ევროპული ძალიან გამწვანებული და სწორად განვითარებული უბანი. და მეორე მხრივ თვითონ უშუალოდ რკინიგზის ხაზს რაც შეეხება. ამასთან დაკავშირებით იცით თქვენ, რომ რკინიგზას ჰქონდა ეგრეთ წოდებული შემოვლითი ხაზის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელმაც გვიჩვენა ის უარყოფითი მხარეები, რაც მას აქვს. ეს იყო მაღალი ქანობები, ეს იყო
ზედმეტი ეკონომიკური ხარჯები, ეს იყო გეოლოგიის უგულებელყოფა და ასე შემდეგ. ახლა უკვე საქართველოს მთავრობის დაკვეთით რკინიგზა მუშაობს ახალ ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევაზე თუ სად უნდა გაიაროს კონკრეტულად რკინიგზის ხაზნა. ჩვენ ამიტომაც გენერალური გეგმის ჯგუფი ამ ზოლს ვიდრე ეს თქვათ არ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული სად უნდა გაიაროს რკინიგზა, მანამდე სატრანსპორტო ზონის ფუნქციას ადებს და უტოვებს. თუ რკინიგზა მთლიანად გადავა ესეთ შემთხვევაში შესაძლოა გაკეთდეს გამჭოლი სატრანსპორტო მაგისტრალი, თუ დარჩება მხოლოდ სამგზავრო გადაყვანა ესეთ შემთხვევაში შესაძლოა და შემოთავაზებულია გენერალური გეგმის ჯგუფის მხრიდან ეგრეთ წოდებული მსუბუქი სარკინიგზო ასე ვთქვათ S-ბანი როგორც გერმანიაშია დაახლოებით ესეთი ტიპის მატარებლის ხაზის დატოვება გრძელვადიანი თვალსაზრისით, მაგრამ მნიშვნელოვანია ის რომ რადგან გზებზე და გადატვირთულობაზე ვსაუბრობთ, რკინიგზის ტერიტორიაზე რამდენიმე ადგილას შემოთავაზებულია განივი კავშირები. დღეს ჩვენ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, უწყვეტი სივრცე გვაქვს, როცა ავტომობილები რკინიგზის ერთი მხრიდან მეორე მხარეს ვერ უკავშირდებიან. ეს არის დიდუბიდან ჩუღურეთში ჩიტაიას ქუჩამდე, სადაც პრაქტიკულად არც ერთი განივი კავშირი არ არის. შესაბამისად, მანქანებს ძალიან დიდი წრიული მოძრაობა უწევთ, რათა პირობითად თქვა დიდუბიდან მოხვდნენ ნაძალადების ტერიტორიაზე. ამიტომ გენერალური გეგმით შემოთავაზებულია რამდენიმე ადგილი, სადაც იქნება გადასასვლელები, ანუ ეგრეთ წოდებული განივი კავშირები, რათა მობილობა ქალაქში იყოს უკეთესი, ისევე როგორც შემოთავაზებულია რამდენიმე ადგილას ახალი ხიდების გაკეთება მტკვარზე, რათა მდინარის ორ ნაპირს შორის კავშირი ასევე იყოს უფრო იოლი. კი ბატონო. იმედი მაქვს რომ 2030 წლამდე ეს გეგმა იქნება განხორციელებული და თბილისი მართლაც რომ იქცევა ესეთი ადვილი სატრანსპორტო კავშირების ქალაქად. მინდა უთხრა ჩვენს თანამოქალაქეებს რომ გასული საუკუნის 70-იანი წლების აქეთ ქალაქს ესეთი სერიოზული და მნიშვნელოვანი განაშენიანების გენერალური გეგმა არ ქონია. ამას თვითონ სპეციალისტებიც აღიარებენ. კი ბატონო. და ბოლო კითხვა, ვიცი რომ დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ძალიან აქტუალურია ხრუშოვკების, ასე ვთქვათ, დემონტაჟის თემა. ეხლა ბოლო პერიოდში გაჟღერდა იგივე მერობის ახალი კანდიდატების მხრიდან. ამ მიმართულებით გენგეგმაში რა რეკომენდაციები გვაქვს მოცემული და რამდენად რეალისტურია აი ამ რეკომენდაციების უკვე პრაქტიკაში იმპლემენტაცია? შემოთავაზებული მერობის კანდიდატის მხრიდან მმართველი პარტიიდან კანდიდატს გულისხმობ, რომელსაც ხელთა აქვს კონკრეტული ხედვები და დოკუმენტაცია ხრუშოვკების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით. ეტაპობრივად ნელი ტემპით ეს საკითხი მიმდინარეობდა და 10-ზე მეტი ხრუშოვკა ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ჩანაცვლებული, თუმცა იმდენად დიდია ხრუშოვკების რაოდენობა და იმდენად ისინი ამორტიზირდა დროთა განმავლობაში, რომ უფრო კომპლექსური მიდგომაა საჭირო. უბნების მიხედვით განვითარება, რაც გულისხმობს გერგეების მეშვეობით განვითარებას, ხო? თქვათ, რამდენიმე კორპუსის არეალის აღება და ერთიანი გერგეს მომზადება, ანუ განაშენიანების რეგულირების გეგმის მომზადება, სადაც შესაძლებელი იქნება კონკრეტულად თქვათ ინტენსივობების განსაზღვრა, სატრანსპორტო კომპონენტის განსაზღვრა და ასე შემდეგ, არის ის გზა, რომლითაც ეტაპობრივად შეიძლება ამის ჩანაცვლება, ამიტომ ეს მოდელი შემოთავაზებულია. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ესეთი საინტერესო, ასე ვთქვათ, ინფორმაციისთვის. ჩვენ მაყურებელს ვპირდებით, რომ თვალყურს მივადევნებთ აი ამ, ასე ვთქვათ, გეგმის განვითარებას, დამტკიცების ეტაპებს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე ჩვენს ქვეყანას ექნება უძრავი ქონების, ესეთი არა მხოლოდ უძრავი ქონების, ქალაქის განვითარების ძალიან ესეთი ქმედითი კონსტიტუცია, რომელიც ჩვენს ქალაქს გახდის უფრო კარგ ადგილად საცხოვრებლად. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დარწმუნებულია რომ ეს ყველაფერი ესეც იქნება, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია მომზადებული. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა ლიკა კარდავას, მადლობა მის სტუმარს თბილისის მერთან. აი უბრალოდ ერთ კითხვას დავაზუსტებ, მხოლოდ და მხოლოდ ხრუშოვკების თემა გახდა აქტუალური, ცხადია აქტუალური ეს გახდა კახაკალაძის ვიდეო სელფი, რომელთაც იგი პოზიციონირებს ჯერჯერობით, სანამ საბოლოოდ როგორც თვითონ ბრძანებს წარდგება ამომრჩევლის წინაშე. ბატონ დავით, თქვენ წესით გემახსოვრებათ, ჩვენი გათვლები გაგაკეთებული ამაშოთა და ანა იტყვიან, მაგრამ რა სხვაობა კახაკალაძის მიერ შემოთავაზებულ ამ ინიციატივას და იმ ინიციატივას შორის, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჰქონდა თორშტების საკრებულოს წევრს ირაკლი შიხიაშვილს, იგივე
ხრუშოკების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით. 2014 წელს იყო უკვე საუბარი იმაზე და მედიაშიც იყო მეინსტრიმ მედიაში, რომ აუცილებლად ჩანაცვლდება. და მოდი მეც დავამატებ. 2014-ში უნდა დაწყებულიყო. კითხვას იმისათვის რომ დროში ერთნაირად მაგრამ პასუხი მივიღოთ. გენგეგმაში თუ არის გათვალისწინებული, აი აქ გქონდა რეპლიკა, რომ მე-6 კვარტალში მაგათი ვაჟებშაველას რამდენიმე ათეული ხრუშოკის ტიპის სახლი არის. 30-ზე მეტი. ჩანაცვლების შემთხვევაში აი თუნდაც იმ კოეფიციენტების შემოღებით 200 მილიონის თემა. რომელიც დედაქალაქის ცენტრში იქნება, როგორ აქვს თუ აქვს ხედვა უკვე არსებულ საკრებულოს შემადგენლობას და მერის შემადგენლობას ჩანაცვლების შემთხვევაში რომელი კოეფიციენტი და რა ფორმით შეიძლება ეს ჩანაცვლება მოხდეს? მე ვისაუბრე იმაზე, რომ ბოლო წლების განმავლობაში რამდენიმე ხრუშოკა ჩანაცვლა, მათ შორის ვაჟაბშაველაზე, მოდულის წინვალითად თქვათ. და ეს პროცესი მიმდინარეობს, თუმცა ერთიანად და პროგრამული ფორმით არა, ანუ ესეთი სახე ამ ყველაფერს არ ქონია. ჩვენი მართველი გუნდის კანდიდატის მხრიდან ძალიან საინტერესო ინიციატივა შემოთავაზებული, რომელიც მხოლოდ ინიციატივა და გავრცელებული ვიდეო არ არის, მას ხელთა აქ კონკრეტული გაანგარიშებები და კონკრეტული განვითარების გეგმები და მიმართულებები, რომელიც ჰარმონიზირებული იქნება რასაკვირველია გენერალური გეგმის ძირითად მიდგომებთან. თავარი არის ის, რომ უბნების მიხედვით განვითარდეს. მხოლოდ ერთი კორპუსის აღება და იმავე ადგილას უფრო დიდი კორპუსის ჩადგმა არ არის სწორი გამოსავალი და სწორი მიდგომა. ამიტომაც არის, რომ უბნების მიხედვით განვითარება შემოთავაზებული გენერალური გეგმის ჯგუფის მხრიდან. კონკრეტულად გერგეების, ანუ განაშენიანების რეგულირების გეგმების მეშვეობით განვითარება არის ის, ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი ინსტრუმენტი, რომელიც უნდა იყოს და იქნება მომავალში გამოყენებული. ნამდვილად საინტერესო იქნება ამ გეგმის განხილვაზე. იმედი მაქვს, რომ მოვასწრებთ სეზონის დასრულებამდე ჩვენც მის განხილვას, თუმცა მას შემდეგ რაც სექტემბრიდან დაუბრუნდებით, არც მაშინ იქნება გვიან. დიდი მადლობა ბატონ დავით თქვენ და მთელი ამ სეზონის განმავლობაში, მათ შორის თანამშრომლობისათვის, რომელიც საქმიან დილასთან გქონდათ. მადლობა დღევანდელი სტუმრობისათვის და მადლობა ლიკა ქარდავას საინტერესო მასპინძლობისათვის და ასევე მთელი სეზონის განმავლობაში იმ საინტერესო რუბრიკებისათვის, რომელსაც გვთავაზობდა მის სტუმრებთან ერთად.